Study research in social work. I'm going to look at 4 different reasons, I guess, or elements of research in general and why we might do it as social workers. რატომ უნდა ვსწავლოთ კვლევის მეთოდები როგორც სოციალურ მუშაკებმა? მე წარმოვიდგენთ 4 მიზეზს, რატომაც ეს არის მნიშვნელოვანი. So the first I'm going to call mapping, which is basically finding out what social workers do. პირველს მე ვუწოდებ მეც მეფინგი უნდა თქვა, ანუ ეს ტერმინია ძალიან რთულად სათარგმნი, ანუ საქმიანობა, როგორ? უკირება. ანუ საქმიანობა, როდესაც ვცდილობთ მიმოვიხილოთ და ვნახოთ რა ხდება რაიმე კონკრეტულ კავშირიან სფეროში, ან ნებისმიერ რამში. Is this, are you discussing how It's a very mapping? difficult term to translate. Mapping in English because it's like going to a new continent and you've never been before and you are discovering what is there. ხო, ანუ ამ ტერმინს ვიყენებთ, რომ მე ვნიშნავს რუკას ინგლისურად და ვიყენებთ ამას როგორც ისეთი აქტივობის საქმიანობის აღსაწერად, როცა ეს ახალ კონტინენტზე ვიდივართ და უნდა აღმოაჩინოთ რა არის, როგორ არის, რელიეფი როგორია და ასე შემდეგ, რომ შევისწავლოთ ყველა რაკურსით. Sometimes people think mapping is very straightforward. It's just a what question. ხშირად ადამიანები ფიქრობენ, რომ ეს მეფინგი, ეს საქმიანობა არის ძალიან ესეთი მარტივი და უბრალოდ გულისხმობს კითხვას რა კითხვაზე დასვენებს განცემას. But actually, I think we need to know a lot more about what social workers actually do, because in many respects it's quite a private and personal activity that many people are not aware of. თუმცა ჩვენ მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტად უნდა თავიძიოთ იმას, რომ რეალურად რას აკეთებენ სოციალური მუშაკები, იმიტომ რომ ხშირად ეს ეხება საკმაოდ ისეთ პირად ადამიანების პირად სივრცეს მათ ინტიმურ ცხოვრებას. Everybody's had a teacher, everybody's had a doctor, experience of a nurse. Most people have had some contact with the police and the legal services. Most public services in the community we have all experienced, but a much smaller percentage of our population experiences social work. ადამიანების უმეტესობას ჩვენ გვაქვს გამოცდილება სხვადასხვა საჯარო სერვისის მიღების, ან ჩვენ გვაქვს გამოცდილება, ყველას ყოლია მასწავლებელი, ქონია შეხება პოლიციელთან, ქონია შეხება ექიმთან, ან სხვადასხვა საჯარო სერვისებზეც არსებობს ქვეყანაში, მაგრამ შედარებით მცირეა იმ ადამიანების რაოდენობა, ვისაც სოციალურ მუშაკთან ქონია შეხება. Moreover, the people who do experience social work are often with very little power, at the margins of society, and often people that the rest of society would like to try to forget. და ამავე დროს ის ადამიანები, ვისაც უწევს სოციალურ მუშაკებთან შეხება, ხშირად არიან ასე ვთქვათ საზოგადოების რაღაც ისეთ მიჯნაზე, ასე არიან ადამიანები, რომელთაც არ აქვს მაინც ძალაუფლება და ხშირად დანარჩენი საზოგადოება რაღაცნაირად მათ დავიწყებას ცდილობს. I don't know whether you've had the experience of being at a party when most of the other people aren't social workers and somebody asks, what do you do? And you say, I'm a social worker, and you wait for the response from the person who's listening to you. მე არ ვიცი, ამ თქვენიათ ესეთი გამოცდილება თქვა, რომ საწყობლებაზე ხართ სადმე და ადამიანი გეკითხებათ რას რა პროფესიის დადებით, თქვენ ეუბნებით რომ სოციალურ მუშაკი ვარ და საინტერესო ამ დროს რა ისე კი რა საპასუხო რეაქცია აქვს იმ ადამიანს, ვისაც ეუბნებით თქვენი პროფესიის შესახებ. And actually, the most difficult response I find is when they say, oh, what do you do? ჩემთვის პირველად ყველაზე რთული არის ხოლმე გავცე პასუხი კითხოს, როცა ამ კითხვაზე მეუბნებიან, რომ უი, სოციალურ მუშაკი ხარ, რას საკეთებ კონკრეტულად? Okay, so mapping. What do social workers do? ან პირველ კითხვას რომ დავუბრუნდეთ, ესე იგი ეს მეფინგი გულისხმობს ესე იგი იმის გამკვლევას რეალურად რას აკეთებენ სოციალურ მუშაკები. So, the second area on our map is around explanation, research that tries to explain. მეორე მიმართულება ეს არის კვლევას რაც უკავშირდება, ეს არის ახსნის ცდელობა, ანუ ახსნათ რაღაცები. So, why do social workers do what they do? ანუ კითხვის ფორმულირებით ეს იქნება ესე, რომ რატომ აკეთებენ სოციალურ მუშაკები იმას, რასაც აკეთებენ.
This in many ways explains for people who do not know what social work is, what our actions are and the motivations of why we take them. აი ამ კითხვაზე პასუხი მაგალითად იმათთვის, ვინც არ იცის რა არის სოციალური მუშაობა, კარგად ხსნის რა საკეთებს სოციალურ მუშაკებს და რა მოტივაცია აქვს მათ, როცა სოციალურ მუშაკებს როცა გარკვეულ ნაბიჯებს გაკეთებენ. The formal literature asks us to focus on evidence-based practice, that why we do what we do is because, well, there's evidence that suggests that that works well. ფორმალურად ანუ ფილოსოფიას ლიტერატურის მიხედვით, ლიტერატურა ჩვენ გვეუბნება, რომ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ მტკიცებულებებზე დაახლოებით, ან როცა გვაქვს გარკვეული მტკიცებულება მასთან დაკავშირებით, იმაზე უნდა ვიმუშაოთ. However, there is research, and I've been involved in leading some of this research, that shows why social workers do what they do is much more about their values. თუმცა არის კვლევა, როცა სოციალური მუშაკი აკეთებს გარკვეულ საქმიანობას, არა იმიტომ რომ მტკიცებულება არსებობს, არამედ მისი ღირებულებებიდან გამომდინარე და მე პირადად ბევრი ასეთი კვლევითი პროექტის ხელმძღვანელი ყოფილა. So in some research, which I'll be looking at in more detail tomorrow, called Professional Boundaries, we found some very interesting facts about why social workers do what they do. მაგალითად გარკვეულ კვლევაში მე ხვალ წარმოგიდგენთ ამ კვლევებს, რომელიც ეხება პროფესიული საზღვრების დადგენის შესახებ კვლევა, ჩვენ ძალიან საინტერესო ფაქტები აღმოაჩინეთ იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ აკეთებდნენ სოციალურ მუშაკები იმას, რასაც აკეთებდნენ. There may be an agency guideline as to what you should do and why. There may be some research about that too. But what most social workers rely on is what they think is right. მოგეთ არსებობს ერთი მხრივ შეიძლება არსებობს ეგრეთ წოდებული გაიდლაინები, ანუ მითითებები, როგორ უნდა მუშაობდეს სოციალური მუშაკი. მეორე მხრივ არსებობს კვლევა ამის თაობაზე, თუ როგორ უნდა მუშაობდეს სოციალური მუშაკი და მაგრამ საბოლოოდ ყველა სოციალური მუშაკი მუშაობს იმის მიხედვით თვითონ როგორ თვლის, რომ არის საჭირო და მისაღები. Some people are shocked by that. I am comforted by it. But obviously we need to know how we make those decisions about what is right. And that's what's significant for our research. ბევრი ადამიანისთვის ეს რაც მე თქვი არის შოკის მომგვრელი, თუმცა ჩემთვის უბრალოდ ეს არის პირიქით შვების მომგვრელი, იმიტომ რომ აი ჩვენ ვფიქრობთ იგი სოციალურ მუშაკი უნდა აკეთებდეს იმას, რასაც თulis რომ საჭიროა რომ უნდა აკეთებდეს, მაგრამ აი რას ჩათვლის რომ საჭიროა გასაკეთებლად, ეს უკვე თალკე საკითხია, რასაც ჩვენ ვისაუბრებთ. So, what do we do? Why do we do it? And then the third general area is evaluation. How does social work make a difference? Does what we do and why we do it make a difference? These are very basic questions, I know, but I also know that in the fast pace of social work practice, we can sometimes forget to ask them. Some evaluative projects are enormous and they feel out of the reach of either social workers or indeed social work academics. But during the course of this week, I will be looking at some practice methods in which evaluation is built into the way social workers do their day-to-day practice. თუმცა მე ავტორის განმავლობაში ვისაუბრებ სოციალურ მუშაობის ისეთ პრაქტიკაზე, რომელშიც თვითონ პრაქტიკის პროცესში ჩაშენებულია ეს შეფასების ელემენტები, მექანიზმები და ასე თანდem პროცესი ხდება მუშაობის. So rather than evaluation being seen as something that comes with some researchers who find out whether what we're doing is working or not, we do this for ourselves. ანუ იმის ნაცვლად რომ შეფასება ჩატარდეს სვის მიერ და მას შემდეგ რაც სამუშაო არის შესრულებული, სადღაც ესე განყენებულად ეს შეფასების პროცესი ჩვენ განთავგვაქვს თვითონ მუშაობის პროცესში.
And I'll also be making the political point that it's very significant who decides what making a difference means. და ასევე უნდა პოლიტიკური განზომილებაც აქვს ამ კითხვას, ანუ ვინ განსაზღვრავს მოხდა თუ არა ცვლილება, ანუ ვინ ადგენს რამდენად მოიტანა სოციალური მუშაკის საქმიანობა ცვლილება, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. And lastly, one of the perspectives on social work research is around prediction. და ბოლოს ეს ერთ-ერთი სკოლა თემა ეს ეხება პროგნოზირებას. If social workers do X, would this mean that difference Y will occur? ანუ რას გულისხმობთ ამაში, თუ სოციალური მუშაკი გააკეთებს რაღაც X საქმიანობას, მოყვება თუ არა, უნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ამას მოყვება რაღაც Y შედეგი. I'll just give you one example that when I was a social worker in a certain area in Sheffield, there were two teams adjacent to one another in my office, the office that I shared. მაგალითად რომ გითხრათ, როცა შეფილდში მუშაობდი როგორც სოციალური მუშაკი, იმ უბანში, სადაც მე მუშაობდი, ორი ჯგუფი, ასე მეზობლად ერთმანეთის გვერდ მუშაობდა. Two teams of social workers, the same number of social workers in each team, one team working with this area, this team working with another area, these two areas very similar in the kind of populations they serve. ეს იყო სოციალური მუშაკების ორ ჯგუფს ესაუბარი, ერთი რეგიონალური რაოდენობის სოციალური ორივე ჯგუფში და ერთი ჯგუფი მუშაობდა ერთ თემთან, მეორეთან, მაგრამ ეს ორი თემი ძალიან მეზობლად იყო განთავსებული და ძალიან მსგავსი იყო ერთმანეთს. This team was always behind with its work, was not very well thought of in the organisation and seemed very chaotic. ეს ერთი ჯგუფი, პირველი ჯგუფი დავარქვათ, იყო საკმაოდ ჩამორჩებოდა ყოველთვის თავის საქმიანობის განრიგს, საკმაოდ ქაოსურად არიყო ორგანიზებული იყო. This team responded to calls for help that day, the day of the call for help, were very well thought of, were very well organised. და მეორე ჯგუფი ეს იყო განსხვავებული ის შემოსულ განცხადებებს თუ ზარებს იმ დღეს ვეპასუხობდა, როცა რაიმე ეს საქმეში кейსი შემოდიოდა, იმ დღეს ვეპასუხობდა ძალიან ორგანიზებულობით გამორჩეოდა. 5 people in each team, similar populations being served. What's the difference? ანუ თითოეულ ჯგუფში 5 სოციალმუშაკი იყო და რაც ეხება თემს, ვისგანაც მოდიოდა ეს ვისგანაც მუშაობდა მსგავსი იყო, ანუ შეიძლება კითხვა რატო იყო ესეთი განსხვავება მათ საქმიანობაში შორის. Well, I was observing this because I was in a different team, but I was in the same room. And მე ამ ყველაფერს ვაკვირდებოდი, იმიტომ რომ მე კიდე სხვა ჯგუფში ვიყავი, მაგრამ იმავე ოთახში, სადაც ეს ორი ჯგუფი მუშაობდა და მქონდა შესაძლებლობა დავკვირვებოდი მათ. And of course, there are many factors involved. But the one... და რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ფაქტორია, ძალიან ბევრი ფაქტორი განსაზღვრავს იმას, რატომ ეს ჯგუფები მუშაობდნენ განსხვავებულად, მაგრამ What I observed immediately was that this team, the affected team, met every morning when they came in at 9 o'clock. The 5 of the people there met together and talked about what was happening in their district and looked at every referral of a new person or new situation there and then. და პირველი რაც ხალხში მოხდა იყო ის, რომ აი ეს ჯგუფი ეფექტური ჯგუფი უფრო, ეს ამ ჯგუფის წევრები ყოველ დილით 9 საათზე როცა მოდიოდნენ ოფისში ერთმანეთს შეხვედრა ჰქონდათ და განიხილავდნენ რა მოხდა საზოგადოებაში, მათ თემში რა რეფერალები შემოუვიდეთ, ანუ რა თქო ისინი შემოსული დახმარების თხოვნები და ასე შემდეგ. If we took that method of working to meet together every morning and to decide who's going to do what where, and just to check in terms of what's happening in our community, if we took that method and use it elsewhere, or even with this team, could we predict that team's organisation would improve? ჩვენ რომ აგვეყო ამ ჯგუფის ეს მეთოდი, ანუ ყოველ დილის შეხვედრის და მსჯელობის და ასე ვთქვათ, სამუშაოს განაწილების და იმის თქმის მინდვრას გააკეთებდა დღეს, ეს მეთოდი რომ აგვეყო და აი მეორე ჯგუფზე ან სხვა ჯგუფზე მოგვერგო, იქნებოდა თუ არა მას იგივე შედეგი.
It's a difficult question, isn't it? And in social work there are so many variables. It's very, very hard to predict. საკუთრული კითხვა და მეთანხმებით, იმიტომ რომ სოციალურ მუშაობაში იმდენი ცვლადია და იმდენი სხვა ფაქტორია, რომ ხელახებით ასე ვთქვათ, ამ დასკვნას ვერ გამოვიტანთ. It doesn't stop us theorizing. I certainly theorized about those two teams. ანუ ეს არქონა ხელს არ გვიშლის ჩვენ თეორეტიზირებაში, მე პირდაპირ რა თეორიები ავაგე ამაზე როცა ვფიქრდებოდი. But social work is not like the hard sciences, where the aim is indeed to be able to predict that if this is done, that will happen. თუმცა აქ უნდა ითქვას, რომ სოციალური მუშაობა არ არის ისეთი, ასე ვთქვათ, ისეთი ტიპის მეცნიერება, რომელშიც აუცილებელია, რომ ასეთი ზუსტი პროგნოზირება გავაკეთოთ ამ მოქმედებას რა მოყვება და ასე შემდეგ. So whenever we are embarking on some research, we need in a sense to think about what paradigm we are going to be using. ანუ ამენად ნებისმიერ ახლა საქმიანობის დაწყების წინ მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვიცოდეთ და შევთანხმდეთ რა პარადიგმაში ვუყურებთ, ანუ რა თეორიულ ჩარჩოთი ვაპირებთ მუშაობას. And in order for you to have the opportunity to make some sense of this, I hope it has made sense, I'd like you to do some work in small groups of 3 perhaps. და მე ახლა მინდა რომ ამ კითხვებთან დაკავშირებით ასე თქვენ გავიარეთ ეს 4 ძირითადი კითხვა. მინდა რომ ამაზე რეფლექსიისთვის ახლა მცირე ჯგუფებში იმუშაოთ, თუ კი აიხდებით წინააღმდეგი, ფიქრობ რომ 3 ჯგუფში იმუშაოთ. So, first, to consider some recent research that you've experienced. You may have been a participant, you may have been one of the researchers, or you may be a user of the research. ანუ პირველი მინდა რომ ეს დავალებასაც შეეხება, პირველი მინდა რომ ვიფიქროთ რაიმე უახლეს კვლევაზე თქვენს დარგში, რომელშიც თქვენ ანუ ან მონაწილე ყოფილხართ, ან თქვენ ყოფილხართ კვლევარი, ან შეიძლება უბრალოდ ამ კვლევა გამოიყენეთ და დაიკითხეთ, ანუ რამე ესეთი უახლესი კვლევა თქვენს დარგში. And which of these categories did the research fall into? And it may fall into more than one category. მეორე კითხვა არის ის, რომ ვიფიქროთ, რომ ეს კვლევა, რომელსაც შეარჩევთ, ნახოთ აი 4 ძირითადი კითხვიდან მიმართულებიდან ჩვენ გავიარეთ, რომელ მათგანში ჯდება, შეიძლება რამდენიმე მათგანს მოიცავდეს. Then pause, and then the next question is really about, well, how might the research have been changed if it moved into one or other of the categories? და მესამე ამის შემდეგ ცირეს რეფლექსიის შემდეგ დაფიქრდეთ იმაზე, თუ რამდენად ერთი მიმართულებიდან მეორეში რამდენად მოხდა ეს კვლევა მოკლედ ერთ მიმართულებაში იშლება მხოლოდ თუ რამდენიმეში. უნდა დავაზუსტო თუ ისეთი მიმართულებაში. I don't get this question. The question. Yeah. How might the research have been changed to move it into one of the... So how might... These categories. Yes. Yeah. Okay. English definition or with... I'm hoping that people will learn more about the categories by thinking about that piece of research in terms of how it might need to... What different questions you might ask. Okay. So I'm going to say, იქნებ არამარტო რომელ კატეგორიაში ხდება ეს კონკრეტული კვლევა, არამედ შეიძლება ერთ არ იყოს, მაგრამ ერთ კატეგორიაში იყოს, მაგრამ თქვენ თქვათ, უფრო საინტერესო იქნებოდა, რომ ქონოდა ყოფილიყო მეორე კატეგორიაში, მაგალითად ყოფილიყო შეფასებაზე ორიენტირებული ამ პროგნოზირებაზე და ასე შემდეგ. And therefore what benefits them. და რა შედეგები შეიძლება და მე ამას მოექანა. It may be too much. So I think the first 2 questions are... მოგეთ შეიძლება ეს 4 კითხვა ცოტა ბევრი იყოს, მაგრამ მოგეთ პირველი 2-ით დავიწყოთ და მე ვნახოთ როგორ გაგება. And maybe it would be good for you to put those 2 questions in Georgian on the board there. ასე პირველ კითხვას ახლა მე ქართულად დავწერ დაფრაზე, რომ So, to begin with, if you just want to gather into people on your row, and then we'll feedback, probably check in about 11 o'clock. Okay. ესე იგი, საერთოდ 11 საათამდე გვაქვს დრო, თქვენ შეგვიძლიათ განაწილდეს გრუპებში, If they want to move, that's good too. ანუ როგორც თქვენ გნებავთ, შეგვიძლიათ სხვა სექციებს გამოიყენოთ, შეგვიძლიათ აქ დარჩეთ. Yes, you could.
სამი ჯგუფი თქვენ თავად შექმნით თქვენი დიზაინის Ja, შენი ჯგუფი შექმნა შენგელანები და ვიცი რაიმე სისტემის პროგრამ გადავნაწილდეთ ან გადავითვალოთ იყოს უკვე გადანაწილებული ვარ ერთი ჯგუფი ეს იყოს პირველი ჯგუფი